Garışen trevi şemoseva tagan da uzurebu. Feodaluri sakartvelos tsovrebas tanzdevda udidesi borodeba. Tvebit vaçkova. Განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა შეიქმნა მე-18 საუკუნეში, როცა შავი ზღვის სანაპიროზე მტრის მიერ დაკავებული ციხესიმაგრეები ტყვეთა ყიდვა გაყიდვის ცენტრი გახდა. ყოველწლიურად ათასობით ყმაწვილები და ახალგაზრდა ქალები მიჰყავდათ უცხო ქვეყნებში. ქართველ დედას არ უხაროდა შვილის დაბადება. ვინ იცის, რამდენი ცრემლი დაღვრილა შავი ზღვის ამ სანაპიროზე. Холод имеретис мефем, Соломон პირველ მაგძალა ტყვეებით ვაჭრობა. უკე თუ ვინმე წარჩინებული ან მდაბიო, აზნაური ან უაზნო, შემდგომად წვრილად გამოძიებისა, აღმოჩნდება დამნაშავე ადამიანების ყიდვა გაყიდვაში, წეული მციყოს იგი წმინდა თაკრებულთაგან და იქნეს ასეთი განუშელა დაბრმავებული. Ova uket uvin mek tam saygıps da tval sardas krizdam naşaves. Steulim ciko sigi cminda takrebul tagan da daş tobil ikne sigi. Çemo sakvarelo bicho, çemo marchenalo. Esperangis ta dagixebia, çemo bichuna. Ges gochas metide, dada çemo da moverie. Gmert maknashvilo, shen sitsotskhleshi verabin ver mogreodes. Thank you.
მთელი დღე ფეხზედ გეხარ, დაღლილი ხარ, ნანა. Didat ganitsa da sopelma patara koçhas dagarkva. Magram lajvardi texuris napirebze tskhovreba midioda tavisi gzit. Mindorvelebze isev shromobda. Ergis kamzur ki gigaya ვაჟებო დახკა თოხები სადილობა მდესვე როგორ მიავიტანოთ ის შეწევდი ჩინებული დარია ვერ გამიგია ხო საიდეგაშა ჩვენს ხანაში ამდენი ჭოჭოტი და დოლობი ბალამოსაგდა ფათრის ლაშქარი უთავშესებია კაი დახსომება გწოდნია ბიჭო შაშანეს კუთხე ერთხელაც არ გაგვიმართლავს ხენია მართალს ამბობ შილო ვერ მოასარდ მაშინ ამხუროს გამარგულა სალაშქრო წავედი ას წხევის მაგათ ხული და ქიაჩი ხანა კი გაუმარგლავი დაგვიცი აი გაიხარეთ მოდიან ჩვენს ქალებს სადილი მოაქვს ეს ვინ მოდის? ეს ვინ მოდის? ჩემი ხვიჩა, ჩემი ბაბაია, ჩემი გულის გამხარებელი. ბაბაია, ხები ხომ არ დააბნია შენ შემოგევლო ჩემიდან. ღმერთო დიდებულო, შენ გაუმარჯო ქვეყანაზე მშვიდობის დამამყარებელს, საწყალი გლეხკაცს გამგიწვევს. ღმერთო ის ღმაჩვენე. ანაში უთოფოთ მოვდიოდე, დედაკაც სადილი მარტო და მარტო მოქონდეს, და არაფერს არ ეშინოდეს. მეზობლერო, ხალხს თუ დამალევინებ. ის ვინ უნდა იყოს? უკაცრავად ვარ ბატონო კადნიერებისათვის, იმედია პატივცემ და ტაგუიაბედიასთან ერთად ჩალამღვინოს მიირთმევ. დიდ მადლობას მოგახსენებ. ობრძანდი. აზნაური ბარდღარევია. დაბრძანდით. ღვინო არ დამელევინება ბატონო. ნოქალაქევის აბანოზე მივდივართ სამკურნალოდ. მიიქით. სხვა ბატონო ბარდღა, რა ამბავია ქვეყანაზე? მართალია თუ არა რომ მეფისაგან სასტიკი ბრძანებაა გაცემული ტყვეთა მომტაცებლების წინააღმდეგ ამბობენ მათ თვალებს თხრიანო მართლა ამბობენ და გუია ამბობენ ახლა მშვიდობიანობაა უგეშინიათ როგორ არ უნდა გვეშინოდეს ბატონო
Ay amasan zmasavit şezildili patara goça. Ahlakan muydasız. Sen yertat izde bodun. Tıkıbz yertan sıkıntı. Daguya, es patara bici çeniye. Diyak badana. Es çemi babaya. Çemi hviça. Tu gidi mitzgin ek sitwa. Gare şemters gaunkravde bodit rom. Çeni tavadaz naurobara. Ambober vitom çen. Adamyanis suliski avna gvedgaso. Ახლა კაცი სულიგი არა. უსამართლოდ ერთი თიგნის ყურიცად დაგაკობებად. იბრძანდები ჩემო ბატონო. დიახ, დაამებამდე უნდა ჩავი. ზამშვიდობისა ბატონო ბარდღა. დიდად გმადლობ, დიდად გმადლობ. ო. მადლობ, მადლობ. Yine sulmalı tülkü ne bisagen gafrin dedi. Da etken deda. Şor, şvilo, zalyan şor. Ayike zhviz kadarma. Sada sulmutam, zavhuli. Vica, şvilo, sebi martu argareko. Abi, deda! Ze şeksa. Minda. Odiçoda gavacen, ha? Ho ho. Rahat kivili bitmo mesno. Zagli hıps gonia. Ha? Ha baba ya, mok da vigat. Deda çemi kivi. Rahat sahil olarak şu estavdi. Kambavia, kambuvida, çeyin bir yakla karifo. Thank you.
ხარეთ? ვიჯა. ზეხა. ნანა. შვილო. ზეხა. ცოტა დამშვიდი ადამიანს. აუცილებლად დაიწერია და მოიყვანო. ნანა, ნანა, ნანა. ხვიჩა ბაბა. ხვიჩა ბაბა. ჩემი მოხუცებულობის მანუგეშებელო ბაბა. მოგიკვდეს უბედური მამაში. ხვიჩა ბაბა. Ohra kargi biçiya. Zinavs, zinavs. Aints rogur muaxerxe sheghmer gamtsra. Soret ro meshmaki khar. Namdvili eshmat. Das getqitsi kuchuna. Am kranazi araperi arinatro. Ignatrem kholos kargi tsxen. Akhla rogur knat. Dges vegamit unda miwidet ik sarats chavirele ertis rions. Ava shelts kuchuna. Khol tavat qorishvili sapsi damqobi. Kargi, kargi. შენ ხომ შემომფიცე შვილო რომ ამ საშინელ საქმეს თავს დაანებეთ? ვერა, ბავშვს ვერ მოგცი. გეუბნები ეს უკანასკნელია, დედაჩა. შენ თავსაც დაიღუპავ და ჩვენც დაგვღუპავ შვილო. დანაპირი ვარ ფაზილ ფაშასთან. სასკიდელი წინდაც გვაქვს მიღებული. არა, მე დედა ვარ და ამის ცნებას არ მოგცა. ეხლავე გააგდე ის შავწვერა ყაჩახი და ბავშვი აქ მომგვარ. Nana hiç kimse. Vay nişo. Ya gundita. Markos hutses da utx. Vay be. Obzam, mama o Markos. Ya deyma, kalbatos. Sota, şozlu gah. Eşe dure katsi ver vitsa impoten şvili. Esa, çöni mogete gakhla. Odişida. Kalbatoni kho. Markos khutsesi shekhodras, tsqreli gveli shekhodra mirchem. Мак часадаглебылма машина төшегамчи езош. Ахая. Тухеси чагигдес. Палемс дактхиан, ориез да гагишвебе. Яре мере сайтас гинда. Мак қопа гақфури мак. О мак сахсене беламох сагдеби мак. Рамох та калбато. Рак намодгор. Орцтес шуа вар чаварни. Şen komici, çem mak marma da şvilma, şehpices, mepes, paşi satviz tuebi, armiyet otebinat. Tres dilitki, moetriya istavaza gitan. Efti patara matvili moikvan, me maşin ve huyili morte. Tavi moikal, gamofta cebavşi dam sakurep şavabat. მე ხომ ერთ-ერთი შვილის დედა ვარ. მეფეს ისეთი სასტიკი ბრძანება გაუწია. გონება დავკარგე. საშილად შევიქენდა. შეგატყე. მოძღარ. ვაი. მე
Mesmis. Ölaferi mesmis kalbato. Damşvitit. Ahlaru gurmulitet mozvaru bavşu srau. Bavşvi cirdirubit nemumets. Gavzadi. Şeva stavli ramas. Şemdek şobelits moidzeb neba da çava baru. Я гундиса, бауши мой ван. Модиак, моди чем там бифико. Ай, чвенец, ну, гащини, чем убитико. Ракви. Хвича. Хвича. Мотя. Шенки, гирсе улу адамьяну. Упал маму ганичос, тгета сикце. Квадло. Дам швидит, зьяре бавак тюрт. Давид, хвича. Марика! Марика! Марика, а потом их тебе вин мой план. Эс вин, Алис. Вин он дай, ось деда гад створ на копчуни кетилик зидан стомис. Рагар гибичи я. Аги ям бов дихуце со магистана сама смину сак меби, мой спо. Гана сяду илья заглы скудис гастореба. Гана швидо, Беддан твари, деда ше... Гарки, кеко палетамса. Павс киде упро гулцнула. Аджа мераме да та азина. Ну ти ли, хвича? Даджи, хвича, ну геши. Şecan, mera prisamı geçeyim. Dugur çen sakşı izleyin. Tamam. Thank you.
წაგვარტა. არა, რა ბიჭი წაგვარტა, მაგ. წერით ხეზე ხასავი ჩამოსაგდებდა, მაგრამ. მე რამდენი დაჯოწოლება გამოვიერთ მაგის აკამოყანაში. დარდა. შეიძლება კიდევ შენებურად მოაგვარო რამე, ა? მაგას უნდა დარდო თავადიშლო. მე რევი არ ყოფილვარ თუ ის ძაღლის ლეკვი ბოლოს ისევ ჩვენი არ იქნება. აქ ერთი მუხლი დაბალი კილოთი უნდა ჩააგალობო. სიმდაბლე თქვენი ცხადი ღამწინას ეყოველთა კაცსა. აქ კი ერთი მუხლი მაღალი კილოთი უნდა ჩავაგალობოთ. უფალია კოჩახ ჩემო ბიჭიკო. აბა ახლა შოთა შაირიც მითხარი. ეგ რომელი? სულ ერთია. თუნდაც ვახ სოფელო რაში განხარ. ვახ სოფელო რაში განხარ. რას გვაღრუნებ, რას ნეჭირსა. ყოვლინ შენი მონდობილი ნიადაგმცა თემებს წირსა. თარსა იყვან სადაურსა. სადაღო მხრისადი ძირსა. მაგრამ ღმერთი არ გასწირავს კაცსა შენ განგანაწირსა. კოჩახ ჩემო ბიჭიკო. ესეც კარგად დაგიხსომებია. აბა ახლა წადი და ითამაში. ბაბუა მარკოს, როდის დამიყვან ჩემ სოფელში? გიშინე ჩემ ბიჭიკო, მალე წაგიყვან შენ სახლში. მადლობ ბაბუა მარკოს. ცირა მომეცი დოქი მე დამოვიდე. არა მე თვითონ მომეცი. შეხედე მაყვალე. მოკრიფო თვიჩა. შენ მალე დახვალ ხო? ხო, მალე. მეც მინდა წამოვიდე შენ სოფელში. დავიდე. ბედნიერად იმგზავრე შენი ჭირიმე შენი შვილო. ბედნიერად. შვილო, ხვიჭი, ცირო. გამოემშვიდობე ხვიჭი. ცირო. როდესაც დიდი გავიზდები, ჩამოვალ და გნახ. ზერები რომ მოსიანა ნიქ შენი სოფელი. შენი დედმამა და ძმები იქ ცხოვრობ. შეიძლება შენი ნანა ერთ-ერთ ზერიდან აქეთ იყურება. ჩვენ კი მას ვერ ვამჩნევ. ნუ მოიწყინე ჩემო ბიჭიკო. სულ მალე მივართ იქ. როდის ბაბუა მარკო? ეს დღე ჩქარა გავიაროთ და საღამოზე ჩინი. ვიჩა, მოდი, შემომიჯეთ ჯორს. არა, მე ფეხით წერული მიჩემ. კარგი. აი. პარტეზოლი რომ ისდევ შულო დაბლაველს, დინარე დიან. იმ დინარეს რომ ფევი ჩაბვე. ვალუჯ დენელს ვასმივარ კიკი. იქ,
სადაც რიონი ზვასვეთ დება ჩვენი ძველი ციხია იქ ახლა ურჯულო ფაშაზის ისიკიდან ბავშვებს სტამბოლში გზავნის შენ ციკიდკენ გაგაგზავნიდნენ ხვიჩა რომ გაზე დავდივარ და ასეთი ხელსარიელი ჯერ არ დამოკვირვარ. სტამბოლში სირცხვილი თვალს ვერ გავაცხებ. რა თქმა ნეფალი იუსუფ ეფენდი. შენ პატივცემულო 50 თვე მაინც მოხდეს. ამიერიდან თქმების საყიდლად მე გურჯისაში ტანსფრელიერა. მე ვარ ამიზეგია. თუ მაგიმერეთის მეფემ სოლომონმა გაგიკუჭა საქმე. ყველა გაყიდვა სრულებით ახსნა. ეხლა მოვენ რუსეთს დახმარებას თქვა. Allah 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 რაღაც ზღვის შიში ჩაგვარდნია გულში ზაიდო. მოდი ნარდი ვითამაშოთ. თუ ვითამაშებ რამე რეგიონზე ვითამაშოთ. თუ მოვიგებ ხარბეჭა ვაშკაცი რომ გიევია წვეებში. ის ჩემი იყო. გაგიჟდი? ის ერთად ერთი მიმყავს თვალს საჩინო და ისიც ნარჩი წავაგო. მე თუ მოვიგე შენას მოვწე. ჩემი გრძელთმიანი სალომე შენი იყოს. Hasan, robot, ha? Sul tiris da tiris es tsxeuli kal. Zuli smaguna qurtas mena tsaygo magis mamotkman tsutuli. Ginda davamshvido. Albat kmari tvagondeba. Chvena kravart. Itvom chveze uketesi vashkats ikneboda misi kmari tsatsa. Hanum. Eşe, hanum. Ha hanum. Radom diri. Gaçundi. Gaçundi. Ha, herkes mis? Çoğurculo şana. Aga tabi sen tukhara bari koparo. Ek, yavru, viso batam kalis nikare bak. Ek, seni, yavru. Şeşi beş. Et şaşi. Et et beş.
Ekhla ki gamoyem shidobe shen akhal tsikhob. Ayushov, Saidon, Ibrahim, Abadichevi, Baby Khlobin. Ayaman! Çöğen stavi gupra bitmagram, tüken samaga kopina, tavs, ham zhvizu pskrupa. Sat gınardin, taşo şmidi, tamage bine drashiyan sakme. Ayy, ama remzadam se urat kokali, çubi magiz braliya, egunda da izhacaz. Am şem tkvashi, hasali, şem tvariya. Dede katsate, aşkaran, am gwarat, arunda mokce oda. Esu Ibrahimi soyne diya. Bori tutiki devrom dam sloda, şen sakal cikhals, naht çi mogi gebedi. Ne şen tviz mitkhovniya, şen mametfal uredma, çen tkvaz khel yarakhvon. Kaçma! Ben gamigi yaratçın samtame ses adamı yani. Erçi yapar atkılsa! Doğurga kadar bat sonda gireb. Ez gurcebi davut kromeli kalkıya. Damattan siptkili yasacir. Hey! Dayıkvan Hasan'ı. Osmaniyes meçetiz gverdit tkveta bazari. Ak vaçkobnen, soçkali adamiyane. Salam babam. Salam. Salam.
Assalamu alaykum. Aleykum salam Hüseyin ağa. Mobdan. Rahat sota koyabı çamı gıqvani efendi. Hüseyin ağa. Gürcistan şehir mi din saksne karga. Sam Bukharva, Lev Sam Bukharva. Gürcia. Ara. Çerkeziya. Kargi sakoneliya. Kargi. Şumat, şumat şakişler başa da koyarım. Su zaten kalmıyor. Es vintiris. Koyabıcıya. Şeyizleba unako. Ahmet. გამოიყვან ეგ ბიჭი. რატომ პირი ბიჭუნა? ურჯია? ურჯია. სახელი რა ქვია? ხუიჩა. ხუიჩა, კარგია, კარგი. შენისთანა ბიჭი პირი როგორ ეკადრებ? კარგი აგებულებისა. დიახ, ჩინებული მამლუკი დადგება. ეფენდი, დავაჭიდოთ. ყაბული ვარ. ის დავაჭიდოთ. აბა, კაი ქეცი. მოიყვანე ვინმე. ეს ხომ ყოლი არ არის. ვიჩა, დაეჭიდები ამ ბიჭს. ჩემ თუ ამას წააქცე. Ay seni saklayacağım. Allah Allah. Hadi çık. Koçak bizim egre, egre ubre ubre egre koçak. ლა როგო შენ ვაჭარი ხარ მე აგერ საქონელი აგერ სოდაგარო იცოდეს უკანასკნელია ალა რას ამბობ ამდენი ფულით მთელ რაზ მშევა ნება შენი საქონელი ხომ თვალწინა ვიცი ისთვისაც გინდა ეფენდი გარწმძანე ფუსეინაღა მარტო ფაზილ ფაშას პარჩის ქსოვილი რომ უფეშკაშე 50 ნეჯიდე მაინც ღირდა. კარგი მამლუკი დადე. რასიზა, ასეთია ნება უზენა ეს ისა. ჰუსეინაღა. მეც ვიყიდე ერთი გურიჩი. მინდა გამოვცადო, ღონიერია თუ არა. მოდი შენს ფალავანთან ვაჭიდაო. ვიჩა, კიდე ვიჭიდავე. მოიყვანეთ ბიჭი. ვიჩა! გოჩა, დაიანო, აქ არინდა. ვიჩა, შეცმოგიტაცე. აქი ამბობდი ასრა დაგარგებიო. აკრიეთაც, ეგრეთა დაშო, კარგი არ დაშო. ვიჩა, რა არის ბიჭი შენ? ჩემი სოფლელია, ხელზე თაწდებსა. ბატონო ჩემო, დიდად დამავალებ თუ ამ ბიჭს დამით. საფასურს იმდეს მოგართმე, რამდენი ძალი უსურს მივეც. მე პირიქი, მინდოდა მეთხოვნა რომ ეს ბავშვი ჩემთვის დაგეთ. ქართველები და ჩერქეზები კარგი მეომრები. მე მათ მხოლოდ ეგვიპტელ მამლუქთათვის ხდუ. ამიტომაც კარგ საფასურს გაძლევ. მეც ეს ბავშვი ვენეციაში მიყავს. ერთ დიდ ბატონისათვის საჩუქრა. ყველა დროს თუ დავკარგავ ჰუსეინ აღა. ბავშვი წამოიყვანე. ჰუსეინ აღამ სხვა ტყვეებიც ბევრი იყიდა ეგვიპტელ მამლუქთა ბეგებისათვის და გზას გაუკეთა. მამლუქი არაბულად თეთრ მონას, ნაყიდ ტყვეს ნიშნავს. ეგვიპტის სულთნები თავიანთი მხედრობის შესავსებად მამლუქებს აგროვებდნენ და მათგან სამხედრო რაზმებს ადგენდნენ.
მამლუქები ისე გაძლიერდნენ, რომ ხელში ჩაიგდეს ძალაუფლება და რამდენიმე საუკუნის განმავლობაში კაიროსა და მთელი ეგვიპტის სვებეთს განაგებდნენ. ვისაც არ უნახავს კაირო, მას არ უხილავს არაფერი. ნათქვამი არაბულ ზღაპარში. მისი მიწა ოქროა, სამის თავზე სასწაული. მეთვრამეტე საუკუნის მეორე ნახევარში მამლუქთა მხედართ თავარმა ალიბეგმა ხვანთქრის წინააღმდეგ აჯანყების დრო შააფრიალა და ის მთელი ეგვიპტის ხელმწიფე გახდა. Повелитель, привели главарей восставших филахов. Заключить их в крепость. Бырдане бело, совдагари Хусейн аға кияхлад. Хусейн аға? Чкара агдами захе. Ассалам алейку, султан вагыптиса да флобел ори згвиса. Акет, чемо Хусейн. Амбалис де чамбовцан. Сва чемо Хусейн. Рогори вачроба. Рогори мгзавре. Вачроба цлиер наклеби амбцанебе. Ратао. მოგეხსენებათ გურჯისტანიდან ტყვეთა დენა მეტად შემცირდა. მაგრამ მე შენთან ბძანებელო ხელცარიელი ხომ არ მოვიდოდი. ერთი გურჯის ბიჭი მოგიყვანე. ოჩახ, ჩემო ჰუსეინ. აბასადა, თქვენ საფარეშოში გახლავთ. ბიჭი საჩქაროთ მომგვარონაქ. ახელი რა ქვია ჩემ პატარა გურ? მახმუდი ბრძანებელ. არა, ხვიჩა. შენ მახმუდი ხარ. ხვიჩა. საქართველო. ბუნდოვნად მახსოვს. მახმუდ. Оча. А бачево бичуна. Ахло моїти чемтан. Мео Марія. Мео Марі. Мамелуката дабадебуль. Цхензе ж дома, іці чемо бичуна. Віці. Ой, се цхензе шекслам. Ромісі бадалі квакалазе арихос. Ვიცი ძალიან მომწონს. ამას უეჭველად ჩემ სახელობაზე გავხსნი. ჩინებული აზრია დიდებულო. აბდავა! დაიყვანე ბავშვი, მოასვენე. აბა გახდები მახმუდ. გახდები. ალლა أشهد أن لا إله إلا الله. محمود. فايجيت خي. Во имя Аллаха милостивого, милосердного. Во имя Аллаха милостивого, милосердного. Сахелита Аллахиса, Моцхалиса, Цхалобелиса.
Хвича Махмуда цодебули мамлукта шорис изрдебода. Цинат тумас сахаребазе цртвнидлен, эхла курас асавлидлен да салашкротан задебне. Умаглесис дасхидели миегрос мас, винц моктес солис велзе ярагит хелши. Сул могле ханши Махмуди Хвича намдюли мамлуки гахта. Шордит. Გამარჯვებას მოგილოცა მახმუდ. შენ დაიმსახურეს სასახლის რაზმის უფროსობა. დღეს მოხვალ ჩემთან სასახლეში. ალლაჰი იყო შენ ფარა. მადლობა. მოგილოცა მახმუდ. მახმუდ, მეც მოგილოცა. ამიერიდან აღმავლობისკენ გზახსნილი გამოდის. მოგილოცა. Махмуд, раздумхар,
რაც ჩამოგტირი სახე. დღეს ალბათ შენ ძალიან დაიღალე. Aslan. დასუსტდი. გაგვამხიარულე. ახლა ვემწდანებელ. Batono. Kalbatono. Bu geçin ya çem. Bitkarım kolot saydan ha. Rumul kuvak nidan. Ne nakart? Mahmudi.
მიიღეთ ჩემგან საჩუქრა. აი ნახე, შენი სახელი მოუკარგე. მე კითხვა არ ვიცი. მე გასწავლი, უთხირე. ხ ვ ი ჩ ა ფიჩა. ჯირა. მე ვარ ხვიჩა მე. უკვე წელიწადია რაც ვიტანჯები ამ ციხეში. ჯირა, ეს ის მარია. როგორც კი დაგინახე მაშინ მეკიცარი. არ მეგონა თუდეს მე კიდევ შეხვდებოდით ერთმანეთს. ხვიჩა, ჩემო ძვირფასო. მე მომკლავ აქ მარტო. ნახე. ახლა კი წადი. დაგვინახავე. ჯირა. ჰასან, მე სასახლეში მიდივარ, წამოდი. რა გეწევით, ბატონო? მამლუქთა ბეგები არ ბევდნენ და ვიწროებდნენ ეგვიპტელ მშრომელ ხალხს, რის გამოც მათ რისხვას და წყევლა გულას იმსახურებდნენ. ალახის წყევლა და ბრულვა, შენა და შენს მოდგმა. ამ წყევლა კულვას ვერასც და მაჰმუდიც, რომელიც ისედაც გაუბედურებული იყო. О, дармоеды, живей, живей! Ты почему не работаешь, негодяй? А ну, живо! С тех пор, как я попал сюда, вот так и мучаюсь, пока не сойду в могилу. Что поделаешь? Эй, ты! Такова наша судьба. Откуда ты родом? Приветствую вас, господин. Не помнишь? Когда меня похитили, я был очень маленький. Но я так знаю. Вот за этими горами море, а за морем высокие, очень высокие горы. Там я родился. Туда можно только перелететь. А мы не птицы. Thank you.
Zeynep'i severiz. Avat gahta çemu baton. Ramo uvide. Moydan zevi gatsun ahab taviz kvegnidan. Damasak et sus diriz dan bostum. Dinari siz. Mahmudiya. Ali Begishvilovil. Mahmudi? Karışın trevi şemu seva tagan da uzunurdu. Feodalu isakartolu sovre bazdı. Tanz dev da udidesi borodeba. Ve bit vajkova. Gansak utrevit nzimem dgomare oba şeik na metramete saugunesh. Roca şavi zgüs sanap iroze. Mtris mier daga ebuli cihe sima greebi. Tveta gidva gagidvis centri gaht. Ovel cili ura tata subit matvilevi da halgad da kalebi mihalda tutsokvernevsh. Kartvel dedas aruharo da şvilis dabadeva. Vinitsis, ramdeni tsremli dağvrila şavi zvusam sanapiroz. Xolot imeretis mertem, Solomon pirvel magdala tvebit vajgo. Uke tu vinme tarçine bulian mdabio, azna urian uazno, şemdgoma tvrilad gamodziyebisa, აღმოჩნდება დამნაშავე ადამიანების ყიდვა გაყიდვაში სწეული მციყოს იგი წმინდა თაკრებულთაგან და იქნეს ასეთი განუშელა დაბრმავებული ხოლო უკე თუ ვინმე ქთამსა იღებს და თვალს არ დასხრის დამნაშავეს სწეული მციყოს იგი წმინდა თაკრებულთაგან და დაშთობილ იქნეს იგი Ağıya, samtom medzahya. Mere ase dakçe ba. Mere ra.
Deda çıma mitxta, arsa dar da ikargen, oyagan mogdernit. Moval, dámelo de. Gavita Toro, Mahmudi გაათავისუფლეს, რომ ბრძოლის ველზე გამოესყიდა თავისი დანაშაული. Ის ინიშნება რაზმის უფროსად. Მას შემდეგ მრავალმა წელმა განვლო. İddeba Allah! Davmarca Mamlukta Uzra Laşkar! Mamluk! Bir pasop hedre bu! Res şuan Zetatı bota debuliz Hamid Begiz Laslat Akhali Sardali unda ganvas eto! Daha sakhelet Dvano Kirse Ulikas! Şuan istazır! Vin unda da inişlot! Vin tava sakhelot! Aslan Begi! Mahmudi! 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 Şemdek ati teli gavida! Dağsov! Çön macarma Seuta salga şemu artka! Vindo da erti şatevi tihi agvevo! Namu lukno! Vinci ahtama şimdiriz galavan! Arjuniv da marxniv akatam teri. Çven inga gomarjabina. İm mamluk mamashin asis taova miigo. İs viniqo. Asmidi! Asmidi! Tano da tanamu abjereno. Miarski vici vinava. Sada uriva. Olot vici ro mamluk iva. Kmali çemi ded mama. Kmali çemi Simtkiciya çemi. Eur tkven tagan saxsovs. As suantan mogvixta bzola. Daxsolta tasis tavi. Mamaghla rom ses kivla. Malisia tamasha. Vit shevardeni ris ras shishaitsra da gamardeba mogvapoebina. Vini qo is tasis tavi. Ebes man grevebis kemo çeni razmi idga. Qart eri ertqa da çenze tavxedur yeris plamov. Başın vini koyis mamluki rom daizdafa. Am kavit nebo. Ayçi gakan. At bar tame taur kardam kharet gera. Erti dar kamit. Tavi gak debina da çem. Kamar cüba mogva poebina.
и свинику. Ах, люди! Ах, люди! Ах, люди! Ах, люди! Ах, люди! Аллах сур, Махмуди гахтез, мамлуктам хедатым товари. Дайык мразадзе. Махмуд бек! Махмуд бек! Ага! Çine bulma. Ukve gagolili gekne bat. Rama ulo deliyan babi mogu vida. Aleksandriyaşi, gadva uskal tavisi cari, Frankta haşat haşat, Napoleon Bonaparte. Katav hede bulma Frank gebulma, kabbetet. Tehişemo ezgat, çön samplo beloş. Dagaç karabit boyu deven çözken sağ umurat. Rasitvi, ben, Begebo. Rauho, mobzandes. Çvend çakdavtın. Vergamigia, ristvis modistan mogle paşa çvendze. Radagüşebiye bistvis. Sad çvend, da sad tapran get. Raunda çvendem. Goni amgamulaş krebat. Ragat mizes yuna kondes. Mizes ta gamok leo çöne hla akhal suera ferşek zemiz. Tavide tavi mizes imayin tsutsule lirçeva. İskatsi gwe ugnava, biçi var da maudi var. Biçi abi harf da dam hudito. Dauf tebi! Dauf tebi! Kaçno. Ormoci saugune gadmoktskerit. Tkvens cin aghmartul piramidebis simagleebidan. Mahmud Begi mamlukta lashkris marjvena ptas sardlobda. Mas tsilat khta shedageba frankta tskhenosanjart. Thank you.
Ան մոգլե պաշամար դաղոնը։ Կավիս կավալերի է սաչկարոտ զարբազ նեմիդա քեիթի ճարին եշվելա։ Հետքրի! Bina Hakşen, bırak Tunop. Sadıkat Mina Hakses kaçı. Kuça! Dağiyano! Kuça, çem od virpaso. Vermitani, ne hviça var, hviça. Gesmis.
Ух, мертвочем. Рад дам саче. Ну, ты хвала ферия с цхадия. Цхадия, цхадия. Вина харшен, мамдуки, картвели, садаришени самшоблу. Аргинда кай горогурариен, садариен шени шобели деда. Мама, садаришени кохи, შენი პეხურა არ მოგონებია ისინი შენამშორეულ ქვეყანაში. დრო გადიოდა, შენ შეეჩვია ახალ ცხოვრებას. ბედმა გაგიღიმა, საბრალო მონიდან დიდების მწვერვალს მიაღწია. ეხლა კი სად არის დიდება? ეს არის ჩემი დიდება, ჩემი სიმდიდრე, ჩემი სამუნჯე, ჩემი სამშობლო. მე მოგკალ შენ, შენმა ხვიჩა მოგკლა შენ. მე რისთვის? Махмуд бек, ცოტა ხარ? Махмуд бек, ასე გაქრებული რამ გადაჭირა? შენ რა გვისაკრა? მურად ბეკმა შენ ცოტა რამ მოძალა. სასწრაფოდ გიბარ. Махмуд! Махмуд! ეს რა ამბავია? ჩაფას. ხა სუდგი. და მოკლე თავთან შენი ვაცარი გაანადგურა. Махмуд! ეგები შენ გიწია. შენებ დაპირილია. რა გაქრებული ხარ? Ergani geraz da çeredi karam diye uysler. Bele seriye siz tabi ya. Diga sarni zarguma çatakla bula. Vin aris bana tiyen. Es ise ti Venezieli ya. Robert Magüsten. Sona çeysa. Allah'ı. Sadaris Allah'ı. Usama soba akvatın salaş. Da zalmumra uba misi mozikul. Мамлук та бицуала, да? Рцури да гме? Кнев, транге бис мости дуя. Ат вилик шеса телеберия. Ами си разми дай панта ес киак хлуне блат камо тимула. Аш се да мето! Ти ауру! Алло! ორივენი ბედკური საქართველოს შვილები იყვნენ.